Zeba, Joche. Oderzi Joche. Is 54 წლისა იყო. როცა ზეციურ საქართველოში გადაინახა. გოდერძი ჩოხელმა ჯერ ლექსებით შეძრა ქვეყანა. მერე მოთხრობებით. მერე სცენარებით დაწერა და შეძრა კინოს სამყარო. მერე ფილმები გადაიღო და მსოფლიო მოიხედა გოდერძისკენ ვინ არის ეს გენიუსი რა ხდება. და ვაჟას ილიას აკაკის ბარათაშვილის, გურამიშვილის, გალაქტიონის, კინოხელოვნებაში ჭიაურელის, სიკო დოლიძის, შოთა მანაგაძის და სხვათა გვერდით საქართველოს კავკასიონზე გამოიკვეთა კიდევ ერთი ლამაზი მწვერვალი გოდერძი ჩოხე. გიგია ბუბუნაურის ძმაკნაბიძე. რძისფერი სიმყუდროვია ჩამომდგარი ურსაჭირის ფერდობზე. მარტო თოვლის ფანტელები შრიალებენ. ჩუმა. მერე არწივმა დაიღება. ერთხელ, მეორედ, მესამედ არწივი მიჩუმდა და ისევ სიმშვიდე ჩამოდგა ურსაჭირის ფერდობზე. თოს 12 წლის გიგია ბუბუნაური ქვენამთისაკენ მიუყვება აღმას. მხარზე მამისეულა თოფის გიდი. იქ ზემოთ გორაზე ადგილის დედის სალოცავი. გიგია ხშირად ჩერდება და იქით იყურება. რატომღაც გული იქით მიუწევს. შემდეგ შებრუნდება და ადგილის დედის სალოცავისაკენ დაადგება აღმას. გორის მხაზე არწივი შენიშნა გიგიამ. ფეხს მოუჩქარა, უნდა და არწივი ახლოს ენახა. არწივის ყეფამ ჩაფხანჯა თოვლის სიმშვიდე. შემდეგ ადგილზე შეიფარხალა მძლავრად, გარშემო უზარმაზარი კორიანტელი დააყენა თოვლის. მიჩუნდა და ისევ სიმშვიდე ჩამოდგა ურსაჭირის ფერდობზე. გიგია პარებით წავიდა არწივისაკენ. მას ყოველთვის სიამოვნებდა არწივის დანახვა, მაგრამ ასე ახლოს ჯერ არასოდეს არ ენახა. არწივმა კიდევ ერთხელ შეიფარხალა, მაღლა აიწია და გიგიამ ნახა, რომ არწივს ფეხს რაღაც ჰქონდა გამოგმული. გიგიამ თოფი გვერდზე მიაგდო და არწივთან ახლოს მივიდა. არწივმა დაიჩულა და ბიჭისკენ გამოვექანა. ზე ადგილის დედის სალოცავზე ვიღაცას ხაფანგი დაერქვა. იმ ხაფანგში იყო არწივი მარჯვენა ფეხით წყალები გაფუნდა. თოვლი კი შვიდად მოდიოდა და მსუბუქად ესვენებოდა ადგილის დედის სალოცავის გამრულ სიპებს. გიგია უფრო ახლო მივიდა არწივთან. არწივმა ისევ დაიჩულა, ბიჭისკენ წამოვიდა. შემდეგ გაჩერდა, ფრთებს დაებჯინა და თვალი გაუშტერა ბიჭს. გიგიამ გამოუხსნა ხაფანგიდან ფეხი. არწივს სისხლით ქრიალით გასდიოდა, ერთი ბჭყალი ტყავითღა ეკიდა. გიგია ბუბუნაურმა შინ ჩამოიყვანა არწივი. შემურული კოშკები ძახილის ნიშნებივით დგას. აქა-იქა კვამლი ამოდის და ზამტად ერევა თოვლის სითეთრეს. სურათი ბუბუნაურების კოშკში.
კერიაზე ცეცხლიანთია. კედლებზე უამრავი საომარი იარავი კიდია. ხანჯალი, ხმალი, თოფი, სამკლაური და დროისა და ბოლისაგან გაშავებული შვილდისა მოწმე ბუბუნაურების გვარის ტრიანი ცხოვრების. მაღლა თავხეზე რამდენიმე გამხმარი და ბოლისგან გამურული კაცის მარჯვენა კიდია. დაბლა კერიასთან ჯიხის ტყავებზე გიგია ბუბუნაური და არწივი სხედა. არწივი შვიდად ათვალიერებს სახლის კედლებს. გიგიამ ჩამოხსნა კედლიდან ვერცხლის ხანჯალი. ვერცხლის თასი ამოიღო სკივრიდან, ვერცხლისავე თუნგით მოიტანა წინწანაქარი არაყი. შემდეგ ხანჯლის პირით ცოტაოდენი ვერცხლით ჩამოაფხეკა თუნგს, ჩამონაფხეკი ვერცხლით ჩაყარა თასში, არაყი დაასხა, მოურია, შემდეგ ნება ასწია თავი და არწივს უთხრა. მე გიგია ბუბუნაური ბაძიას ძე, ბუბუნაურების გვარის უკანასკნელი შთამომავალი. ყავს დედა და მეზობელ სოფელში გათხოვილი და რომელსაც სამი შვილი ყავს, შორენა, ნინო და გაგი. სამივე პატარები არიან. გაგიმ ჯერ სიარულიც კი არ იცის. ყავს მოსისხლე. ჩემი მოსისხლეები მთასიქით ახევსურები არიან. მამა მომიკლეს. მაშინ 5 წლისა ვიყავი. დიდი თოვლი იყო. მიცვალებული თოლში რომ ვერ ატარეს, ნაწილ-ნაწილ ჩამოიტანეს ხურჯინებით. თავაურები არიან ჩემი მოსისხლეები. იმ თაზე ასვლას დღესაც ვერ იდები. არა, არ გეგონოს რომ მოსისხლეების მეშინია. პირიქით, მე დღესაც შემიძლია სისხლის აღება, მაგრამ მწვენი, ჩემი წინაპრების მწვენი. არ მინდა უაზროდ შევწყვიტო მათი გვარი. ჯერ ცოლი უნდა მოვიყვანო, მოგვარე გავიჩინო და მერე ჩამოვირეცხავ სისხლს. ისე კაცმა რომ თქვა სიმართლე, არც მინდა ადამიანის მოკლა, მაგრამ ასე მგონია სისხლში ვიღაცა მყავს ჩაბუდებული და დღენიადად მეძახის. გვარი არ შეგვირცხინო, ბალღო, გვარი არ შეგვირცხინო. ვიცი ეს ჩემი წინაპრების ხმა არის. გიგია ცოტა ხანს გაჩნდა და მერე უფრო ხმადაბლა განაგრძო. აყვანში ვარ დანიშნული მზია თამნიაურზე. ჯერ მხოლოდ 8 წლისაა. გაღმა რომ სოფელია, იქ ცხოვრობს. მზის ფერით მაქვს, რამდენიმეჯერ ნახე ხატობას შორიდან. როცა დაგნიშნეს, მამა ჩემი ცოცხალი იყო. მეც ახან გითხარი, მაღლა ასვლას ვერ იდები მეთქი, მაგრამ არ გეგონოს რომ მაღლა ყოფნა მეჯავრება. მე მაღლა ყოფნა მიყვარს, მე მზიაც მიყვარს. მე არ ვიცი შენ როგორ გესმის სიყვარული, შენ სულ ცაში ხარ და ალბათ შენი ოცნებებიც უფრო ამაღლებულია. სიყვარული ჩემი აზრით ოცნება მარადილ სიცოცხლეზე. ღმერთმა სიყვარული გვარის გასაგრძელებლად დაგვიწერა. ქალის სიყვარული კი საწყისია მარადიული სიცოცხლეს. როგორ მინდა მე ჩენსავით მაღლა ვიფრინო, მაგრამ არ შემიძლია. რა ბედნიერი ხარ. მაღლა შეგიძლია ყოფნა. მიწაზე. იცი რატომ გიყვები ამას? მინდა ძმად გამეფიცო. მე თუ ვერ ვიფრენ, შენ რომ დაგინახავ ცაში, იმას მაინც ხომ ვიტყვით, ჩემი ძმა არის მე. არწივი შვიდად უგდებდა ყურს. მერე გიგიამ ხანჯლის პირით მარჯვენა ხელი გადაისერა. ხელიდან გამოსული სისხლი არწივის ფეხიდან გამოსულ სისხლს შეურია. შემდეგ არყიანი თასი აიღო და თქვა: შენი დედაი, ჩემი დედაი, შენი დაი, ჩემი დაი, შენი ძმაი, ჩემი ძმაი, შენი სიხარული, ჩემი სიხარული, შენი დარგი, ჩემი დარგი, შენ ვინც გაწყენინას, მე მაწყენინას, შენ ვინც მაკლას, მე მამკლას, შენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლე, შენი ფიცი, სამარადის, ჩვენი ძმობა, უკულისამდე. შემდეგ ერთი ყლუპი არაყი დალია.
ცოტაოდენი არწივს დაალევინა. დარჩენილი არყით ჭრილობა მობანა. კარგად შეუხვია, გარეთ გამოიყვანა და გაუშვა. არწივი დიდხანს ტრიალებდა ბუბუნაურების კოშკის მაღლა. შემდეგ რამოდენიმეჯერ დაიყეფა და ჭიუხებისაკენ გაფრინდა. მოვიდა გაზაფხული. იმ გაზაფხულს 13 წელი შეუსრულდა გიგიას. იებით მოჩიტული მთები თავისკენ ეძახოდა გიგიას და მის ტოლ ბიჭებს. ბიჭები გაჩქარებით მიუყვებოდნენ მთის აღმართს. ავიდნენ მაღლა. თოფი მარტო გიგიას ჰქონდა. წავოდნენ მთის ფერზე და დაიწყეს საშიხვება. სადღაც არწივის ყეფა შემოესმა. გაიხედეს და დაინახეს, რომ შორს არწივი წრეების ხაზვით მათკენ ეშვებოდა. უცებ გიგიას ერთმა ამხანაგმა თოფს დასტა სახელი. გიგია ინსტინქტურად მიხვდა და თოფს მეორე მხრიდან ჩაავლო ხელი. არწივია ბიჭო, არწივი, თქვენი ბიჭმა. არესროლო, ამის თმაღა მოასწრო გიგიამ და თოფიც გავარდა. გიგია ჯერ მაღლა შეხვდა. შემდეგ პირქვე დავარდა მზით განათებულ ბალახებში. ბიჭები უხმოდ დასცქეროდნენ. ის კი რომელსაც თოფი გაუვარდა, შებრუნდა და ღრიალით დაეშვა სოფლისაკენ. კაცებმა იმ გაზაფხულის ახალი ფოთლები დააფინეს საკაცეზე და ისე მსუბუქად დაასვენეს გიგია. როგორ მსუბუქათაც იმ ზამთარს ესვენებოდა თოვლის ფანტელი ადგილის დედის სალოცავის გამურულ სიბებს. გიგიას დედა შინარიყო. იმ დღეს გიგიას დიშვილს გაბის პირველად გაევლო და იმის სანახავად წასულა. გიგია კერის პირას დაასვენეს, სწორედ იმ ადგილას, სადაც არწივს გაეფიცა ძმა. რამდენიმე კაცი ექიმის მოსაყვანად გაიქცა, მაგრამ ვეღარ მოუსწრო. ვეღარც გიგიას დედამ ნახა, როგორ დაასრულა მამაპაპურ კოშკში ბუბუნაურების ძველთაძველი და მტრიანი გვარი მათმა უკანასკნელმა შთამომავალმა. ყველაფერი კი ისევ დარჩა როგორც იყო. კოშკი, კედლებზე დაკიდებული იარაღები, მაღლა თავხეზე ჩამოკიდებული რამოდენიმე გამხმარი მარჯვენი. გარეთ სოფელი, მთები, სოფლის თავში სამარადისოს საყოფე. ფაგორით ამოვსებული და გულამომჯდარი საფლავი, ზედამხობილი რამოდენიმე შაოსანი და კიდევ ერთი გიგია ბუბუნაურის ძმადნაფიცი არწივი, რომელიც მესამე დღეს მოფრინდა, გიგიას საფლავზე დაჯდა და აღარ წასულა. ჯერ სოფლის ძაღლებმა შეაწუხეს, მაგრამ ისე დღეში ჩაწვივდნენ, უდამოძუებულები გარბოდნენ თავიანთი სახლებისაკენ. იჯდა არწივი და არ მიდიოდა. მერე ის ბიჭი ამოვარდა კეტით, თოფი რომ გაუვარდა და რადგან ამ საქმეში არწივი მიაჩნდა დამნაშავედ, დაუწყო კეტით ცემა. არწივმა ითმინა, შემდეგ ბრჭყალებით ჩააფრინდა და ორივე თვალი ამოფორხნა. ამოცვიდნენ კაცები სოფლიდან და დასცეს თოფი არწივს. არწივი დავარდა, კაცები შედნენ და ფეხით დაუწყეს უმოწყალო ცემა. უცებ არწივი წამოდგა, წამოიმართა, ერთი საზარლად დააბრიალა თვალები, დაიყეფა, დაიქშულა, გულიდან ამოღებული სისხლი ადამიანებს შეაფურხა. მერე ძლავრად ჩამგუჯა თავისი ბრჭყალებით გიგია ბუბუნაურის საფლავის მიწა და ზე და კაცები უხმოდ დაეშვნენ სოფლისკენ. ქვემოდან კი მოდიოდა შავებში ჩაცმული 8-9 წლის გოგონა, ისე ჩუმად, თითქოს გარშემო მყოფი
საგნებისა ეშინია და ბოლოს დედამიწა გაგისკდებოდა გული რომ იცოდე რამოდენა სევდასა მგრის როდესაც შენს ბეჭებზე მოსიარულე შავებში ჩაცმულ ქართველ ქალს ხედავ